კარის მიღმა არ შევედი ამ ჩვენებაზე, ვინაიდან იქ იყვნენ სასულიერო პირები და მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლები. შემდგომში გქონდა, რა თქმა უნდა, ახლა მღვდელმთავრებთან საუბარი იმ ადამიანებთან, ვინც გაეცნენ, შეწუხებულები გახდნენ ყველანი, თუმცა იმ დეტალებზე, რა თქმა უნდა, არ მოგესალმებით. ანუ ხელისუფლება მოაწყო ჩვენება სინოდის წევრებისთვის ამ ფარული ჩანაწერების, რომ მათ დაეჯერებინათ, დაუშვათ, რომ რაღაცა მტკიცებულებები ქონდათ. ამისთვის მოეწყო ეს ჩვენება. პროკურატურას საგამოძიებო ორგანოს აქვს იმის უფლება, რომ დისკრეციულად გადაწყვიტოს საჯარო გახადოს თუ არა ესა თუ ის მტკიცებულება. ჩვენი სურვილი იყო და არაერთხელ განვაცხადე მეც სხვადასხვა პირდაპირ ეთერში, რომ კარგი იქნება, რომ დროულად გამოვიდეს ის მასალა, რომელი მასალის ჩვენებაც განხორციელდა სინოდის წევრებზე, რათა საზოგადოება მიწოდეს, იმიტომ რომ ინტერესი მაღალია, შეიძლება ვინმე ფიქრობს, რომ ამ კადრების გასაჯაროების გარეშე და დროის გაწევით შეიძლება მუხტი დაეცეს, მაგრამ როგორც ვხედავთ ჩვენ ყველანი ბოლო დღეებში, მუხტი არ ეცემა არაფრ.